ისტორიული ახალციხე სტუმრებს განახლებული სახით მასპინძლობს. რაბათის საზეიმო ცერიმონიით გაიხსნა საღამოს კულმინაცია კი შარლ აზნავურის კონცერტი გახდა. ჯერ კიდევ შარშან დაწყებული სარესტავრაციო სამუშაოების წარმატებით დასრულებისთვის მშენებლები პრემიერმა დააჯილდოვა. შარლ აზნავურმა საკუთარი სიმღერებით რაბათის ციხის გახსნის ცერემონია დაასრულა. საათნახევრიან კონცერტზე ცნობილმა შანსონიემ ქართველი მსმენელისთვის უკვე კარგად ცნობილი რეპერტუარი ცოცხლად შეასრულა. ყოველი სიმღერის ბოლოს მომღერალი საზოგადოებისგან ხანგრძლივ დაშლა ოვაციებს იღებდა. რაბათის ციხის ტერიტორიაზე შეკრებილ სტუმრებს შარლ აზნავურმა სცენიდანაც მიმართა. J'ai chanté une chanson tout à fait particulière, tout à fait parisienne. ახლა გიმღერებთ სიმღერას, რომელიც არც პარიზულია, არც სომხური და არც ქართული. როგორც იცით, მამაჩემი ახალციხეში დაიბადა, ასე რომ ფაქტიურად თქვენი თანამემამულე ვარ. მამაჩემი რომ ემიგრაციაში არ წასულიყო, საქართველოში ვიქნებოდი და თქვენთან ერთად ვიცხოვრობდი. Mais vous en faites pas, je le suis de cœur. Et bon, on va y aller. Je vous parle d'un temps que les moins de 20 ans ne peuvent pas connaître. Montmartre en ce temps-là accrochait des lilas jusque sous nos fenêtres et si l'humble garni qui ne servait de nid ne payait pas de mine. C'est là qu'on s'est connu, moi qui criais famine et toi qui posais nu. La bohème, ça voulait dire la bohème, nous ne mangions qu'un jour sur deux. მოგვიანებით სცენიდან ჩამოსულმა შარლ აზნავურმა საკუთარი ემოციები ქართველ ჟურნალისტებს პრეზიდენტთან ერთად გაანდო. მომღერალმა არ დამალა იშტაბეჭდილებაც, რაც რაბათის ციხის არქიტექტურამ გამოიწვია. აქაურობა ძალიან შთამბეჭდავია. თბილისის ცენტრიც ნახეთ. J'ai bien aimé, j'ai tout. თბილისს მეჯერ ისევ ტიფლის ვეძახი. ახალი ხიდიც ნახეთ, მოგეწონათ? Un petit saut dessus. ეს ახალი არქიტექტურა არაჩვეულებრივია. ტურისტებისთვის საკმაოდ შთამბეჭდავია. ძალიან მომწონს ეს ახალი არქიტექტურა. აბსოლუტურად განსაკუთრებულია და სხვას არ გავს. მაგალითად, როცა მონრეალში ჩადიხარ, რაღაცით ნიუ-იორკს გაგონებს. აქ კი ასე არ ხდება. ადრე როცა ჩამოვდიოდი, ძალიან იმედგაცრუებული ვიყავი. ახლა კი ყველაფერი შეიცვალა, მოხიბლული ვარ. Pour les touristes, c'est extraordinaire. კონცერტის შემდეგ ცნობილ მომღერალს კიდევ ერთი სიურპრიზი დახვდა. ისტორიული კომპლექსის ტერიტორიაზე დღეიდან შარლ აზნავურის ვარსკვლავი იქნება. ისტორიული ციხე ქალაქის გახსნის ცერემონიაზე სტუმრები სხვადასხვა კუთხიდან საგანგებოდ ჩამოვიდნენ. საღამოს 6 საათიდან მთელი საღამოს განმავლობაში რაბათის ტერიტორიაზე სხვადასხვა ღონისძიებები გაიმართა. დამთვალიერებელს საშუალება ჰქონდა ისტორიული ციხე ქალაქის უნიკალური არქიტექტურა და რაბათის ტერიტორიაზე განთავსებული სხვადასხვა ობიექტები დაეთვალიერებინა. ისტორიულ ციხე ქალაქის გახსნაზე იმყოფებოდა ოლიმპიური ჩემპიონი ჭიდაობაში. ლაშა შავდათუაშვილი მთელი საღამო მიხეილ სააკაშვილის გვერდით იმყოფებოდა. პრეზიდენტმა სიტყვით მიმართა ოლიმპიელებსაც. მე მინდა მივესალმოთ ჩვენ ოლიმპიურ ჩემპიონს და ჩვენ ვერცხლის მედალოსას ოლიმპიადის. ძალიან მაგარი ბიჭები ხართ. საქართველოს აიღო უფრო მეტი მედლები ვიდრე ინდოეთმა, ბელგიამ, ავსტრიამ, ჩვენზე ბევრად უფრო აიხრა ამხელა ქვეყანაა. ხო, ძალიან დიდარი ქვეყანა, ბელგია ერთი მედალი არ აქვს. ჩვენ ავიღეთ ყველაზე მეტი მედლები ჩვენ ოლიმპიურ ისტორიაში. ამიტომ მე მინდა დიდი მადლობა გითხრათ ბიჭები ყველაფრისთვის, რაც გააკეთეთ. ყოჩაღ, მაგარი ბიჭები ხარ ძალიან. თითქმის ერთწლიანი მუშაობის შედეგად ახალციხის ტერიტორიაზე აღდგენილია რაბათის კომპლექსი, მათ შორის ჯაყელთა რეზიდენცია, მართლმადიდებლური ეკლესია, მეჩეთი და სამეფო რეზიდენცია, აშენდა ამფითეატრიც.
ისინი, ვინც ისტორიული კომპლექსის აღდგენაში იღებდა მონაწილეობას, გუშინ პრემიერ-მინისტრმა დააჯილდობა. ვანო მერაბიშვილმა მათ გაწეული სამუშაოებისთვის მადლობა გადაუხადა. რაბათის ციხის გახსნის ცერემონიის დასრულების შემდეგ სპეციალურად ამ დღისთვის საქართველოში ჩამოსული ფრანგი მომღერალი მიხეილ სააკაშვილმა თბილისში პრეზიდენტის სასახლეში დაპატიჟა. განახლებული ისტორიული ციხე-ქალაქი კი დამთვალიერებელს დღეიდან უმასპინძლებს.